დღეს ჩვენ თვალწინ შემზარავი კადრები იშლება. რუსეთის მიერ დაბომბილი საავადმყოფოები, საბავშვო ონკოლოგიური საავადმყოფო, ბაღები და სკოლები. თუნდაც ერთ მორწმუნე ერის ეკლესიები. მოხუცების და ორსულების ევაკუაცია. უკრაინელი მეომრების თუ რიგითი მოქალაქეების შეუპოვარი ბრძოლა საკუთარი მიწის სამშობლოს დასაცავად და დამოუკიდებლობის გადასარჩენად. რუსულ აგრესიასთან ასეთი თავგამწირული ბრძოლა ჩვენში მხოლოდ პატივისცემას, სოლიდარობასა და გვერდში დგომას იწვევს. საქართველო იდგა და დგას უკრაინის და უკრაინელების გვერდით. მინდა გთხოვოთ ფეხზე კიდევ ერთხელ ადგომით და უდასტუროთ ჩვენი სოლიდარობა და უყუროთ ამ კადრებს. Мадлоба მინდა მოახსენო ჩვენთან მოსულ უკრაინის წარმომადგენელს ბატონ ანდრეი კასიანოვს და მასთან ერთად ყველას ვინც დღეს კიევში თუ ოდესაში თუ მარიუპოლში ჩვენს თავისუფლებას და ჩვენს ევროპულ მომავალს იცავს. მინდა იცოდეთ თქვენ რომ აქ გამოვხატავთ სრულად საქართველოს ერთიან სულისკვეთებას. აქ გამოვხატავთ ყველა აქ შეკრებილნი სახელმწიფოს და მის ყველა ინსტიტუტის, ყველა პოლიტიკური ძალის და რიგითი მოქალაქეების მხარდაჭერას. ასევე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ დღეს აქ ჩვენთან ერთად ეკლესიაა წარმოდგენილი და ჩვენ ყველა ერთად სრულ მხარდაჭერას ვუცხადებთ უკრაინას და უკრაინელებს. დღეს ამ ტრაგედიის შემკურებთაგან ვინც ყველაზე კარგად აცნობიერებს თუ რას ნიშნავს რუსული საუკუნოვანი იმპერიალიზმი, ჩვენ ქართველები ვართ. ქართველებს ყველაზე კარგად გვესმის და ვიზიარებთ იმას თუ რას განიცდის უკრაინელი ერი. უკრაინამ და საქართველომ ერთი გზა გავიარეთ. რუსული იმპერიიდან გათავისუფლება, დამოუკიდებლობის მოპოვება, საბჭოთა რუსეთის მიერ დაპყრობა,
თავისი აჯანყებებით, რეპრესიებით და ჰოლოდომორით. დამოუკიდებლობის აღდგენა, რუსეთის მიერ პროვოცირებული სეპარატისტული კონფლიქტები, კიდევ ომი და კიდევ ოკუპაცია. მიუხედავად ამისა, ხელი ვერავინ და ვერაფერმა აგვაღებინა თავისუფლებასა და დამოუკიდებლობაზე. ზურგი ვერავინ და ვერაფერმა შეგვაქცევინა ჩვენ მიერ არჩეული ისტორიული ევროპული გზისთვის. საქართველოს ისტორია, ისევე როგორც უკრაინის, სიამაყისა და თავდადების ისტორია. ისტორია განსაცდელისა და ტრაგედიების, დაპყრობელთან შეუპოვარი გმირული თავგანწირული ბრძოლის მაგალითებისა. ასე იქმნება ერი. ქართველი ერის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის სასწაული მის გამძლეობაში, ქედმოუხრელობაში, გაუტეხლობაში, სიამაყეში იყო და არის. დღეს ჩვენ უკრაინაში სწორედ ასეთ სასწაულ შემართებას ვხედავთ, რაც მჯერა, რომ მხოლოდ გამარჯვებით შეიძლება დასრულდეს. დღეს არამხოლოდ უკრაინას, არამედ მთელ მსოფლიოს უმძიმესი დღეები უდგას. თუმცა უკრაინის ბრძოლა ჯერ გამარჯვებული თუ არა, უკვე წარმატებულია. წარმატებული, რამე თუ ამ მოვლენებმა მსოფლიოს თვალი გაახელინა და გამოაღვიძა. უდავოდ უკრაინის დამსახურება, უპრეცედენტო საერთაშორისო სოლიდარობა და ამ სოლიდარობაში ერთიანობა. უდავოდ უკრაინის დამსახურება, ევროკავშირის არნახული ერთსულოვნება და სიმტკიცე, ამერიკის და ევროპის ერთობლივი მოქმედებები. მისი დამსახურება დღეს უკვე იზოლირებული და ხვალკი დასუსტებული რუსეთი. დღეს ყველასთვის გარდამტეხი მომენტია და მათ შორის საქართველოსთვის. რამე თუ ვდგავართ დიდი გამოწვევების წინაშე, რომლებიც შესაძლოა ხვალ კიდევ უფრო მწვავე გახდეს. თუმცა ამავდროულად, როგორც შვევია ისტორიას, გამოწვევებთან ერთად კრიზისებს და ომებს ახალი შესაძლებლობები მოაქვთ. ახალი გზები იხსნება. ამ ახალ გზაზე საქართველომ თავისი ადგილი სწორედ ახლა უნდა დაიმკვიდროს. უნდა გვესმოდეს რა ხდება. გავიაზროთ და მოვემზადოთ ყველა შესაძლო შემთხვევებისთვის და არა პასიურად ვისხდეთ და ველოდოთ მომავალი რას დაგვახვედრებს. ეს არის ჩვენი, ყველა აქ მჯდომის ვალდებულება ქვეყნის წინაშე. დრო აღარ ითმენს. თუ ახალ მოვლენებს, საფრთხეებს და ახალ შესაძლებლობებს მზადყოფნაში არ დავხვდებით, ეს დრო აღარ დაბრუნდება. ამიტომ ასეთ გადამწყვეტ ეტაპზე არ მესმის და ვერ შევეგუები იმას, რომ დღეს ამ გზა გასაყარზე კინკლაობის, ქიშფობის, მტრობის, დამღუპველი დაპირისპირებისა და პოლარიზაციის დასრულების მაგივრად თქვენ აქ შეკრებილნი ივიწყებთ იმას, რაც ასახულია ჩვენს გერბზე. ძალა ერთობაშია. საზოგადოება კი თქვენზე ბევრად ფხიზელია, შეგნებული, მამაცი და რაც მთავარია ერთიანი. დღეს ვხედავ, რომ ეროვნული თანხმობის ნიშნებმა ხალხში უკვე გაიღვიძა. თუმცა თქვენში ამას ჯერ ვერ ვხედავ. ნუ თუ არ გესმით, თუ რა პასუხისგებლობა გაკისრიათ ყველას ერთად,
თქვენი ხალხის წინაშე. დღეს კი ორივე მხარე პოზიციაც და ოპოზიციაც თუ ოპოზიციები სწოდავს და სწოდავს ქვეყნის წინაშე. უმრავლესობა თანხმობის ძიების მაგივრად ყველას, ვინც არ ეთანხმება, ხან მოღალატეთ და ხან ომის პარტიაც ნათლავს. ოპოზიცია თანხმობის ძიების მაგივრად ხელისუფლების ნებისმიერ განცხადებას თუ გადაწყვეტილებას უაპელაციოდ პრორუსულად აცხადებს. ორივე მიდგომა, გარდა იმისა, რომ სრულიად მიუღებელია და საბჭოთა წარსულის მეთოდებს გვაგონებს, ქვეყნისთვის, როგორც შიგნით, ასევე გარეთ, დამაზიანებელია და გარკვეულ წილად საფრთხის შემცველი. ქვეყნის შიგნით იწვევს დაყოფას, გვასუსტებს, ძალას გვაცლის, აბნევს და აფრთხობს საზოგადოებას. ქვეყნის გარეთ კი გაუგებარს ხთის ჩვენი სახელმწიფოს მისწრაფებების მგრადობას და მიზანმიმართულობას. ხელისუფლება სწოდავს, როცა ვერ ბედავს, გამოხატოს ის, რასაც ჩვენი ისტორია და ღირსება გუკარნახობს. ამას გამართლება არ აქვს. სიფთხილისა თუ შიშის ვერცერთი არგუმენტი ვერ ამართლებს იმას, რომ ღირსეულად სიტყვით მაინც ვიდგეთ იქ, სადაც სინდისი და ქართველობა მოითხოვს. ხელისუფლება სწოდავს, როცა ამ გარდამტეხ მომენტში ქვეყნისთვის ისტორიული განაცხადი ერთობლივი ხელმოწერით გამყარებული კი არ წარდგა ევროპის წინაშე, როგორც სრული სახელმწიფოებრივი კონსოლიდაციის ნიშანი და ეროვნული თანხმობის პირველი ნაბიჯი, არამედ არჩია თავის თავში ჩაკეტვა და ერთპიროვნულად ხელის მოწერა. ხელისუფლება სწოდავს, როცა პარტიას ეძლევა უპირატესობა სახელმწიფო ინსტიტუტების ნაცვლად გადაწყვეტილების მიღებაში თუ გასაჯაროებაში. როცა სახელმწიფო უწყებების შორის მთავარი გადაწყვეტილებები არ იხილება ერთობლივად და ინფორმაცია არ ზიარდება. ვინმე დაიჯერებს, რომ ასეთ მძიმე და საყურადღებო ვითარებაში არც ერთხელ არ შეკრებილა უსაფრთხოების საბჭო, არც ერთხელ არ ყოფილა ერთობლივად განხილული სამხედრო საფრთხეები უმაღლეს მთავარსარდლის დასწრებით. სასწრაფოდ გამოსასწორებელია ეს მანკიერი ფორმები. ნუ გიხარიათ, ოპოზიცია სწოდავს, როცა ბრიუსელში, კიევში თუ ამერიკაში აქვს მცდელობები, რომ საქართველოს სახელი და სახე გააშავოს და ქვეყანა ისე წარმოაჩინოს, რომ ვითომც და შიში ვამჯობინეთ ღირსებას, თითქოს ღირსი არა ვართ არც ევროკავშირში გაწევრიანების, არც ნატოსთან და ამერიკასთან პარტნიორობის. ან კიდევ უარესი, როცა ამტკიცებს ვითომც და მთავრობამ და მაშასადამე ქვეყანამ შეცვალა პროდასავლური კურსი. ეს ხომ ქვეყნის და შენი ხალხის შეურაცყოფა, როცა ვაშინგტონში შენ ქვეყანას ესოდენ ბრალს უყენებ და შენივე ქვეყანა შენგან მასპინძლის დასაცავი ხდება. ასეთი პოლიტიკურად მოტივირებული თავდასხმა ხომ მხოლოდ მთავრობას არ აზიანებს, არამედ ქვეყანას და მტრის საქმეს აკეთებს. ოპოზიცია სწოდავს, როცა შეურაცხყოფას აყენებს პოლიციას და პოლიციელებს. ეს არის ინსტიტუტი, რომელსაც ქვეყნის სტაბილურობისა და უსაფრთხოებისათვის განსაკუთრებული პასუხისგებლობა აკისრია, მით უმეტეს ამ უაღრესად დაძაბულ პერიოდში. მათ მიმართ პატივისცემა და მხარდაჭერა ყველას გვევალება და პირველ რიგში ვინც ხალხის არჩეულია. რა დროა კეჩუპის და ფქვილის, ეს სირცხვილია. ოპოზიცია სწოდავს,
როცა რადიკალურ ზომებზე აპელირებს და ამით ცდილობს მთავრობის შერყევას. ანუ შექმნილი საერთაშორისო ვითარების გამოყენებით საკუთარ პოლიტიკურ დღესწესრიგის მიღწევას. ამ დროს კი ქვეყანას აყენებს ჩიხურ მდგომარეობაში და შესაძლოა საფრთხის ქვეშაც. ისე რომ ამის პასუხისგებლობას საკუთარ თავზე არიღებს. გაერთიანებაზე სიტყვიერად აპელირებს და რეალურად პოლიტიკური ნიშნის მოგებას და პროვოკაციებს არ თუ ვერ ელევა. თუმცა ვეთანხმები ორივეს. ხელისუფლებას სიმაში, რომ გარკვეული სიფრთხილეც გჭირდება. და ოპოზიციას იმაში, რომ გარკვეული გამბედაობაც შეგვიძლია. ამიტომ მე არ და ვერ შევალ აქ მთავრობის ცალკეული განცხადებებისა თუ მოქმედებების შეფასებაში, რომლებიც უკრაინის ომს და ჩვენს უსაფრთხოებას ეხება. ასეთი განხილვები დახურულ, ოღონდ ინკლუზიურ ფორმატში, ყოველას ჩართულობით, მოსმენით და აზრთა გაცვლით უნდა ხდებოდეს და შემდეგ ყველა უნდა იღებდეს მიღებულ პოზიციებზე და გადაწყვეტილებებზე ერთობლივ პასუხისგებლობას. ამ ფორმატის შექმნა კი ხელისუფლებას ევალება. ამიტომაც მე არ და ვერ შევალ აქ იმ ცალკეული პიროვნებების ქმედებების გარჩევაში, რომლებიც მიზანმიმართულად მანიპულირებენ და ცდილობენ ამ უმძიმეს დროს ორ მეგობარ ქვეყანას შორის დათესონ გაუგებრობა, წყენა, უთანხმოება და გააჩინონ რაიმე ბზარი. ყველასათვის გასაგებია და ამას ჩვენი პარტნიორებიც კარგად ხვდებიან, რომ უკრაინასა და საქართველოს შორის ნებისმიერი უთანხმოება რუსეთისთვის და მხოლოდ რუსეთისთვის ხელსაყრელია. მე არ და ვერ შევალ, საიდანაც არ უნდა მოდიოდეს ეს, სააკაშვილის შეწყალების თემის ხელახლა განხილვაში, რამე თუ პასუხი ერთხელ უკვე გაცემულია. უკრაინის ომით ამ საკითხის გაცოცხლება კი მხოლოდ შიდა პოლარიზაციის გაღვივებას გამოწვევა. კიდევ ერთხელ, ჩვენსა და უკრაინის შორის რაიმე გაუგებრობის შემოტანის მცდელობაც კი მიუღებელია და მე ამას არ დაუშვებ. ამიტომ როგორც შარშან 9 აპრილს ჩემი საპარლამენტო მოხსენებისას საქართველოს მთავრობას მიმართე დაებრუნებინა ჩვენი ელჩი უკრაინაში, ასევე დღეს აქედან ამ ტრიბუნიდან მიმართავ ჩემს კოლეგას და მეგობარს უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმირ ზელენსკის და ვთხოვ დააბრუნოს ელჩი, რათა ჩვენ ორ ერთს შორის ამ უმძიმეს წუთებში კავშირი სრულიად გამყარდეს და იყოს უფრო მჭიდრო და უდრეკი. ამ ურთულეს პერიოდში დღეს მაინც გავახილოთ თვალი და შევიგნოთ თუ რა ხდება ჩვენ თავს. ყველა ერთად აზრზე მოვიდეთ, ჩავდგეთ ამ ახალ კალაპოტში და ქვეყანას ვაჩვენოთ გეზი და გზა. გამოვასწოროთ ის, რაც წინსვლის და წარმატების გზაზე გვაფერხებს. ერთიანობა ჩვენი ერთადერთი გამოსავალია. ეს ერთიანობა იწყება პრეზიდენტით, რამე თუ კონსტიტუციით ის ერთიანობის გარანტია. ამიტომ აბსურდია, სხვა რომ არ ვთქვა რა, როცა პრეზიდენტს ბრალსდებ საზოგადოების დაყოფაში, მაშინ როცა ის რუსთაველზე გამოჩნდა სწორედ იმისათვის და იმის გამო, რომ სრულიად საქართველო წარმოედგინა. წარმოედგინა ყველა, ვინც პოლიტიკური პლაკატების გამო იქ არ მივიდა და ვინც უბრალოდ ვერ მივიდა. ამავდროულად პრეზიდენტი რუსთაველზე მეგობარი ქვეყნის პრეზიდენტის მასპინძლად წარსდგა, როგორც ამას ქართული ზრდილობა მოითხოვს. ეს დაყოფა კი არაა, ეს ეროვნული თანხმობის გამოხატულებაა. ვისაც ეს არ ესმის, ერის ხმაც არ ესმის. პოლიტიკოსებმა თუ ვერა, საზოგადოებამ ეს ყველაფერი მშვენივრად გაიგო.
და დრო აყველამ გაიგოს, რომ პრეზიდენტი არც ერთი პოლიტიკური ძალის კუთვნილება არაა და არც მეორეს კუთვნილება არ გახდება. ის ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ ინაუგურაციაზე დადებულ პირობას, კონსტიტუციით მინიჭებული უფლებამოსილებით ვიღე პასუხისგებლობას, ვიყო ყველას პრეზიდენტი, ყველა საქართველოს მოქალაქეს პრეზიდენტი. პრეზიდენტის ინსტიტუტს მხოლოდ პატივისცემა არ ყოფნის, მასთან თანამშრომლობა აუცილებელია, მით უმეტეს ამ ურთულეს პერიოდში. ომი უკრაინაში, ევროკავშირის ახალი მიდგომები, საქართველოს ადგილი ამ ცვლილებების ფონზე, საფრთხეები და მზადყოფნა. ეს ის თემებია, რომლებიც ნებისმიერ ქვეყანაში გახილვის და მსჯელობის საგანი იქნებოდა და უნდა იყოს, არამხოლოდ მთავრობის წიაღში, არამედ მთავრობასა და პრეზიდენტს შორის, პარლამენტში, უმრავლესობასა და სხვადასხვა ოპოზიციას შორის. ამიტომ ორი კვირის წინ ხელი მოვაწერე პარლამენტის რიგარეშე შეხდომის მოწვევას, რომელსაც უკრაინის საკითხი უნდა განეხილა. ამიტომ მოვითხოვე უსაფრთხოების საბჭოს გაფართოებული ფორმატში ჩატარება. ამიტომ მივმართე პარლამენტს, რათა ჩემი ევროპიდან დაბრუნებისთანავე 5 მარტს დაენიშნა ჩემი გამოსვლა. არც ერთი მოწოდება გაზიარებული არ იქნა. არ ჩანიშნულა არც რიგარეშე შეხდომა, არც გაფართოებული უსაფრთხოების საბჭო და ბოლოს წლიური გამოსვლისთვის მოთხოვნილი თარიღიც არ იქნა დაკმაყოფილებული. ამ დროს გაუგებარია, როცა საჭიროება ყველაზე დიდია და დრო არ ითმენს, პრეზიდენტის საერთაშორისო საქმიანობის მიმართ დაწესებული შეზღუდვები. 2022 წლის 26 თებერვალს წერილობით მეთქვა ვარი პარიზში, ბრიუსელში, ბერლინსა და ვარშავაში სამუშაო ვიზიტების გამართვაზე. არსებული ვითარების გათვალისწინებით გავაუქმე ყველა ოფიციალური ფორმატი, ასე დროს საჭიროთ მივიჩნიე ჩემი პირადი კონტაქტების გამოყენება და სამუშაო ვიზიტების პირად შეხვედრებად გადაქცევა. მიმაჩნია, რომ ეს მიდგომა და ასეთი შეზღუდვები ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც ესოდენ რთულ რეგიონში იმყოფება, დამაზიანებელია. შეზღუდვების დრო კი არა, პირიქით, ვისაც რა შეგვიძლია საერთაშორისო დონეზე, მაქსიმალურად უნდა ვიყოთ ჩართულნი. მოსვენებას არ უნდა ვაძლევდეთ ჩვენ პარტნიორებს. მე კი მგონია, რომ ჩემი 40 წლიანი გამოცდილება დიპლომატიისა და სტრატეგიულ საკითხებში და ამ პერიოდის მანძილზე შეძენილი პირადი კონტაქტები ამ ქვეყნისთვის მაქსიმალურად გამოსაყენებელია, ვიდრე დასაკარგი. დღეს ჩვენ წინ ორი საკითხი გვიდგას, რომლებიც ერთად მოქმედებას გვაიძულებენ. ეს არის ახლად დასმული ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი და უკრაინის მხარდაჭერის და მის ირგვლივ შექმნილი პრობლემატიკა. ჩემმა ევროპაში ვიზიტმა დამარწმუნა, რომ არსებობს ევროკავშირში გაწევრიანების ახალი, რეალური და ნამდვილი შანსი. რეალური მზადყოფნა ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ამ მოცემულობაში კი აუცილებელი იყო და მაქსიმალურად ვეცადე პირადი შეხვედრებით თუ საერთაშორისო მედიაში გამოსვლებით გამემყარებინა საქართველოს კუთვნილი ადგილი ამ პროცესებში, რათა არ გაჩენილიყო იმის ცუნება, რომ საქართველო ან დაივიწყებინათ, ან სხვა ჭრილში განეხილათ, ვიდრე უკრაინა ან მოლდოვა. ახლა ყველა მხრიდან ისმის, რა გავაკეთოთ, როგორ გავზარდოთ ჩვენი შანსები, როდის და როგორ. გიპასუხებთ. ერთიანობა, ერთიანობა და ერთიანობა. არანაირი დაყოფა და ცალ-ცალკე სირბილი ჩვენს პარტნიორებთან. საჭიროა შეთანხმებული ერთიანი გეგმის მომზადება და წარდგენა, რომელიც შემდეგ არ დაიქვემდებარება ანულირებას. პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, მთავრობა და პარლამენტი, ყველა პოლიტიკური ძალა, მედია,
არასამთავრობოები, რიგითი მოქალაქეები, ყველა ერთი გეგმის ირგვლივ და ერთი მიზნით უნდა ვერციანდებოდეთ და მოქმედებდეთ. Მუშაობდეთ იმ რეფორმების პაკეტზე, რომლის შესრულება აუცილებელი იქნება, თუ სერიოზულად ვხედავთ ჩვენ მომავალს ევროპაში. ეს იქნება ეროვნული თანხმობის ნამდვილი გამოხატულება, რომლის გარეშეც აქამდე ევროკავშირში არც ერთი ქვეყანა გაწევრიანებულა. ასევე უკრაინის ომის მიმართ ჩვენი მიდგომა სრულიად კონსოლიდირებული უნდა იყოს. არ შეიძლება ვინმეს მოყვასსა თუ მტერს ეჭვი გაუჩნდეს, რომ ჩვენ ესოდენ ეგზისტენციალური ყოფნა არ ყოფნის საკითხზე ვერ ვთანხმდებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება ბევრად საღადაზროვნებს და მისი კონსოლიდაცია შესაძლებელია. ნათელია, რომ ქვეყანა, რომელიც ისტორიულად დამოუკიდებლობის დაცვის და უთანასწორო ომების სამაგალითო მემკვიდრეა, მორალურად უკრაინის მხარეს დგას. ასევე ნათელია, როგორც ამერიკის სახელმწიფო უწყების წარმომადგენელმა თავად ახსნა, რომ არ შეიძლება ვინმეს არ ესმოდეს, რა განსაკუთრებულ პირობებში იმყოფება ქვეყანა, რომლის ტერიტორიების 20% ოკუპირებულია და საოკუპაციო ხაზი დედაქალაქიდან 40 კილომეტრში გადის. ჩვენი გზა ხომ ერთია, პრინციპული, თუმცა გონივრული. არც კონფრონტაციისკენ პროვოცირება, არც წინსწრებით დათმობის და ზედმეტი სიფრთხილის ბუნდოვანი პოლიტიკა. თუ კი ეს ხაზი გახდება ჩვენი გამაერთიანებელი, ადვილი იქნება ამ წელში განვიხილოთ ყველა სენსიტიური საკითხი, სანქციები თუ სხვა. ერთი მხრივ აუცილებელია სიფრთხილე გამომდინარე ოკუპაციიდან, რეგიონალური გამოწვევებიდან, თუ ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობიდან. მეორე მხრივ კი მოითხოვს მოვიქცეთ უკრაინის მეგობრისა და საერთაშორისო თანამეგობრობის წევრისთვის შესაფერისად. სენსიტიური საკითხი არის ასევე დღეს ქვეყანაში რუსეთიდან მოქალაქეების შემოსვლა, რომელიც არ უნდა გახდეს არც ჩვენი დაყოფის, არც ქვეყნის რეპუტაციის შელახვის და არც პანიკის მიზეზი. აქაც უნდა შევინარჩუნოთ დაბალანსებული პოზიცია. ამ მხრივ დამაზიანებელია ის ოფიციალური განცხადებები, რომლებიც საქართველოში ეთნიკური დისკრიმინაციის საფრთხეზე აპელირებს. ამის ნაცვლად ხელისუფლება ვალდებულია საზოგადოებას მიაწოდოს ზუსტი და დროული ინფორმაცია და დაარწმუნოს იმაში, რომ სამოქალაქო წესრიგი სათანადო და უზრუნველყოფილი, როგორც საზღვარზე, ისე ქვეყანაში. მინდა მივმართო მთავრობას და ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს. ამ ურთულეს პერიოდში გამოყენებული იქნა ყველა ძალისხმევა, რათა შევძლოთ ერთიანი პოზიციების ჩამოყალიბება. ერთი მხრივ ევროკავშირში გაწევრიანების საკითხზე და მეორე მხრივ უკრაინასთან მიმართებაში. ისე რომ არც ერთი საკითხი არ იქნას გამოყენებული ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისათვის. მივესალმები გაწევრიანების შესახებ პრემიერის განცხადებას. მივესალმები რეზოლუციას, რომელიც მუშავდება პარლამენტში და ყველას მოუწოდებ, რომ ეს რეზოლუცია ერთსულოვნად იქნას მიღებული. ასევე გავეცანი რამდენიმე არასამთავრობოს მიერ შექმნილ განცხადებას, საზოგადოების სხვა პეტიციებს თუ ინიციატივებს, რომლებსაც ასევე მივესალმები. გთავაზობთ, რომ ყველა ეს წამოწყება იყოს გაერთიანებული და ყველამ ერთად მოვაწეროთ ხელი ერთ დოკუმენტს, რომელიც იქნება ჩვენი განაცხადის მხარდამჭერი და ნიშანი ამ საკითხზე ჩვენი სრული ერთიანობისა. და გადაეგზავნოს ევროკავშირს ერთ პაკეტად საქართველოს სახელით. გთავაზობთ, რომ სასწრაფოდ შეიქმნას ევროკავშირში ინტეგრაციის სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა და აპარატი, რომელიც შეიძლება ოპოზიციის წიახლიდანაც იქნას შერჩეული. ის განახორციელებს კოორდინაციას, რათა გაწევრიანების მოთხოვნები მყისიერად იქნას შესრულებული,
როგორც სხვა კანდიდატი ქვეყნების შემთხვევაში ხდება. მოუწოდებ მთავრობას, რომ ოპოზიციურ სპექტრის მონაწილეობით შეიქმნას უსაფრთხოების საბჭოს გაფართოებული ან სხვა ფორმატი, სადაც გახილული იქნება ყველა სენსიტიური საკითხები, რომელიც მოითხოვს საიდუმლო ფორმატს. აქვე კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ, რომ ამ ყველასათვის უმძიმეს პერიოდში გამოვაცხადოთ მორატორიუმი სიძულვილის ენის გამოყენებაზე. და ბოლოს მიმართავ ქართველ ხალხს. მინდა მადლობა მოგახსენოთ ყველა იმ კერძო წამოწყებისა და სოლიდარობის ინიციატივებისთვის, რითაც უკრაინისადმი მხარდაჭერა გამოხატეთ. მინდა უკრაინაში მაცხოვრებელი ჩვენი თანამემამულეების სახელით და პირადად ჩემი სახელით მადლობა მოახსენო საელჩოსში და საკონსულოების თანამშრომლებს კიევში, ოდესასა და ლვოვში მათი პერსონალური და დაუღალავი თავდადებისთვის. მინდა გითხრათ, რომ გველოდება რთული პერიოდი, მძიმე ეკონომიკური და სოციალური ვითარება, როგორც მთელ მსოფლიოს. ეს ჩვენი საზოგადოების შესატანი წვლილია იმ დროს, როცა ჩვენი უკრაინელი ძმები სისხლით და ბრძოლით იცავენ ჩვენს თავისუფლებას, დამოუკიდებლობას და ახალი მომავლის კარს გვეხსნიან. მინდა იცოდეთ, რომ არაფერს დავიშურებ, რომ მთავრობასა და ოპოზიციასთან ერთად მოვნახოთ თანამშრომლობის და ერთიანობის გზები. ერთად აღვუდგეთ საფრთხეებს წინ და ერთად მოვნახოთ ყველა ახალი კარის გასაღები. თქვენს გმართებთ, თქვენი წვლილი შეიტანოთ, თქვენი ვალდებულება შეასრულოთ და ეროვნული თანხმობა რეალობად უნდა აქციოთ. რამე თუ ეს არის ქვეყნის რეალური და ერთადერთი საყრდენი, რომელიც ყველაფერს გაგვაძლებინებს და ყველაფერს შეგვაძლებინებს. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს, გაუმარჯოს საქართველოს.